ლაშა. აი საქართველოს გმირები გვაძლევენ მაგალითს იმისა, თუ როგორ უნდა ვემსახუროთ სამშობლოს, როგორ უნდა დავიცვათ ქვეყანა. მათი მაგალითით უნდა გაიზარდოს ყველა მოქალაქე, რომ ჩვენს ერში ბრძოლის და წინააღმდეგობის გაწევის ნება იყოს ძალიან მაღალი. ისეთი გამოწვევებით სავსე გარემოა ჩვენთან, რომ სწორედ ყველა ქართველი, ყველა მოქალაქე მზად უნდა იყოს თავისი ქვეყანა ისე დაიცვას, როგორც ამ ბიჭებმა დაიცვეს. ამიტომ დღეს პატივი მივაგეთ 27 სექტემბერს აფხაზეთში დაღუპულ ყველა გმირს და სწორედ ჩვენი ჯარი, ჩვენი შეიარაღებული ძალები მათი მაგალითით იზრდება და დარწმუნებული ვარ, ქვეყანაც როდესაც დაჭირდება, ზუსტად ესე დაუდგებიან გვერდში. ეს ის ადგილია, სადაც ყველა ქართველი უნდა მოვიდეს და პატივი სცეს ჩვენ დაღუპულ მებრძოლებს, რომლებთაც თავისი სიცოცხლით უდიდესი წვლილი შეიტანეს ქვეყნის გადარჩენაში.